ძალიან ძიჭი წარგენა იმდანად მოხიბლული ვარ ამ ყველაფრით. გასაოცარი იყო ეს ყოველი მთელი მუსიკის განმავლობაში, სიმღერის განმავლობაში სუდა. ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია მაქვს. მოსმენილი საორკესტრო კამერული გია ყანჩელის რაც ამ ბოლო დროს იუბილესთვისაც ძალიან ბევრი გაკეთდა და არის ერთ-ერთი საუკეთესო რაც ეხმარებს. ნამდვილად გეთანხმები დათო ნამდვილად. The Georgian Six არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმერი. სათითაოდ გაგაცნობთ მაყურებელს ჩვენ დღევანდელ სტუმრებს სოლომონ გოგილაშვილი, ქეთევან ქართველიშვილი, სანდრო ჯორჯაძე, სოფო ჭიკაიძე, თორნიკე მერაბიშვილი, ვანო დვალიშვილი და კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა სათითაოდ და ერთად. მადლობა. დამთავრებულია. საგუნდო სადირიჟორო ფაკულტეტი, მე მგონი ზოგს დამთავრებული სტუდენტი. ბიჭებს დამთავრებული გავს ქობოები. აა, ესე როგორ მოხდა თაგეკმეთ, ძინასთანო ბიჭებმა უკვე დაამთავრეს. ესე მოხდა. ეს ექვსი ადამიანი როგორ შეიკრიბა ძალიან საინტერესოა, რატომ კონკრეტულად ეს შემადგენლობა როგორ იპოვეთ ერთმანეთს? აა, მინდა გითხრათ, რომ თავიდან, როდესაც დაიწყო ეს იდეა, ამ შემადგენლობით არ ვიყავით ექსპერტი. აა, სხვადასხვა ადამიანები იყვნენ, სხვადასხვა მომღერლები, შემსრულებლები და შემდეგ ეს ბუნებრივი პროცესია მიდის თაობათაც ვლა. აა და საბოლოო ჯამში დაახლოებით ერთი წლის წინ ჩამოყალიბდით აი ამ შემადგენლობით, როგორცაც ახლა თქვენ ხედავთ. საინტერესო როგორ მუშაობთ ხოლმე კომპოზიციებზე, როგორ ანაწილებთ ხმებს, ვინ არის ასე ვთქვათ ლიდერი თქვენში? ჩვენ ყავს თემძღვანელი სოლომონ გოგილაშვილი, არანჟირებს ანუ ესაკეთებს მუსიკის არანჟირებებს ქართული მუსიკის. ანუ იდეაც არის ჩვენი შეკრების ის, რომ ქართული იგივე კლასიკური კინო მუსიკიდან ქართული მუსიკას გაუწოდოთ პოპულარიზაცია და ამ ჟანრში გადმოვიტანოთ. ახლა მე როგორც ვიცი თქვენ მაქსიმალურად ეწევით ქართული მუსიკის პოპულარიზაციას, ხო? და რეპერტუარის არჩევასთან დაკავშირებით იქნება 20 სიტყვა გითხრათ. რეპერტუარს რაც შეეხება, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენეული ხედო, ჩვენეული კონცეფცია გვინდა მსმენელს შევთავაზოთ იმ ქართული ცნობილი თემების, რომლებიც ყველამ იცის აბსოლუტურად და ურში აქვს უბრალოდ ეს ჩვენეული ვერსია და ჩვენ ასე გვინდა რომ მივაწოდოთ მსმენელს და რაც შეეხება თვითონ რეპერტუარის არჩევას, იქნება ეს კომპოზიტორები, რომლებიც ხალხს ძალიან უყვარს, შეიძლება ძალიან ცირედად შევეხოთ ფოლკს, იმიტომ რომ ძალიან რთულია ქართულ ფოლკლორს ხელი მოკიდო და ამ ჟანრში განა სრულყოფილია აბსოლუტურად. აბსოლუტურად სრულყოფილია და ასევე რეპერტუარში გვაქვს ცხოვრი სიმღერებიც ინგლისურენოვანი სხვადასხვა კომპოზიტორების და მათივე დამუშავებული 6 ხმისათვის.
და კიდე ჩვენი მაგალთ რომელიმე სიმღერა თუ გახსოვთ რომელი სიმღერა გაქვთ უცხოური გაკეთებული? უცხოური გვაქვს Over the Rainbow. Ну სხვადასხვა ცნობილი თემი ისე და ისე ცნობილი და საყვარელი. როცა ესეთ რაღაცას ირჩევ, რაც ძალიან ბევრ ადამიანს უყვარს, იცნობს, შეფასებული აქვს, ალბათ კიდე უფრო საფრთხილოა, ხო, ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არაერთგვაროვანი შეფასება შეიძლება გამოიწვიოს. მე დაგეთახმებით ნამდვილად საპასუხისგებლო ამბავი, იმიტომ რომ არ ვიცით ამას ყველაფერს როგორ მიიღებს მსმენელი, როგორ აღიქვას მაყურებელი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ჩვენი ხედვა, იქიდანაც უნდა გამოვიდეთ ამას როგორ შეაფასებს მსმენელი. აი, საზღვარგარეთული კონცერტებიდან იქნებ მოგეყვეთ აი ავსტრიაში, ვიცი მე რომ გქონდათ გამოსულ, ხო? დიახ, 2014 წელს ვიყავით ავსტრიაში. და ეს იყო ჯაზ აკაპელა ფესტივალი, რომელშიც ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ სხვადასხვა ქვეყნებიდან, მიღებულობდნენ მონაწილეები. იქ რა პროგრამით წარდგეთ მსმენელის წინაშე? ქართული კი. და როგორი რეაგირება მოყვა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ნამდვილად გადაგაჭარეთ ჩვეულები. ამ გამოსვლას ხო როგორც მე ვიცი. ეს ხო გრაჩი 2014. ვოკალ ტოტალ ეს ეს. და კიდე სადღაც გქონდა თქვენ საზღვარგარეთ როგორც ვიცი ხო რომ რაღაც სხვა ფესტივალში კონცერტი. ამ რაღაც ასე თქვა მიწოვები ხონდა, მაგრამ რაღაც პრობლემების გამო ჩვენი ხერ ჩავედით. ეხლა სულ რამოდენიმე კვირის უკან ქონდა ბათუმში კონცერტი, ჩვენი პირველი სოლო კონცერტი საქართველოში, რითაც ძალიან ბედნიერები ვართ, რომ მოხდა ასე თქვა ქართული საზოგადოების და მსმენელის წინაშე ჩვენი წარდგენა ბათუმის სოლო კონცერტით და ძალიან მოხარული ვართ ამის და ამ კონცერტის ორგანიზატორების კიდე ძალიან დიდი მადლობა უთხრა. მადლობა სალომე ცეცხლაძეს კიდე ასე კონცერტი. ასევე მე და ვერისუბნის მელოდიებთან დაკავშირებით იქნება ორი სიტყვა გითხრათ. დიახ, ვერისუბნის მელოდიებს რაც შეეხება ეს პროექტი, როდესაც შეიქმნა და საბადის საიუბილეო წელი. დიახ. ეს პროექტი, როდესაც შეიქმნა და შექმნა ბატონმა ნიკოლოზ რაჭველმა, ჩვენ მაშინ მიგვიწვია ამ პროექტში და მაშინ ცოტა სხვა შემადგენლობით ვიყავით. დიახ. მაგრამ ასე ვთქვათ, ჩვენთვის ძალიან საყვარელი პროექტია. ეს მიუზიკლი შეგინით იყო ეს? დიახ. ანუ როგორც ბეკ ვოკალი, როგორც ცალკეული ნომრები და სხვათაშორის ძალიან მუსიკალურადაც ძალიან საინტერესო იყო. აი, რა გამოცდილება მიიღეთ პირადად თქვენ ყველა? უდიდესი გამოცდილება როგორც სცენაზე ყოფნის, როგორც შემღერების, როგორც თქვათ სცენური მოქმედების, ფაქტორად ეს არის მუსიკლი, რომელმაც ჩვენ ჯგუფს ძალიან დიდი გამოცდილება მოუტანა. საერთოდ ქართულ სივრცეში არის უსერიოზული მუსიკლი, კინემატოგრაფსაც გაუსო გიორგი შინგელაის ხას, გენიალურ მსახიობებს და მე მგონია რომ არ ჩამოვარდება კლასიკურ დასავლურ მუსიკლებს ჩვენი ვერისუბნის მელოდიები. ამდენად. საინტერესოს შესახებაც უნდა გითხოთ, ეს იყო კიდევ ერთი პროექტი, ხო? კიდევ ერთი პროექტი, სადაც უკვე იქაც შემადგენლობაში ვიყავით, შემადგენლობაში რა თქმა უნდა. იქ მხოლოდ კვარტეტმა მივიღეთ ასე თქვა. ბიჭებმა მივიღეთ მონაწილეობა. აჰა, როგორც ასეთი სექსტები არ ვიყავით. სექსეტიდან კვარტეტი. ანუ ბიჭების ხმები იყო იქ საჭირო. აი, ესე ძალიან დიდი გამოსილება იყო ჩვენთვის, ისეთ გრანდიოზულ მუსიკოსებთან და ფანტასტიკურ მუსიკოსებთან მუშაობა, როგორც შინის წევრები ერენ ბატონი და ზამი. გამაინტერესებს ეს სად უფრო ნერვიულობთ ხოლმე, სად უფრო საპასუხის მგებლობა თქვენი გამოსვლა? ხმა მაქვს დაკარგული. გიხდება და გიხდება ძალიან. თქვენ ჩაანაცვლებთ შემდეგი სტუმრების მხრიდან, ასე რომ დღეს აბსოლუტურად ჩემი ხო არის. დამეხმარებიან, ვიცინი რომ იყო სახელი იყო გასულ. დაახლოებით იმის ხმით ლამაზობთ. რამდენი სად უფრო საპასუხის გებლოა თქვენთვის და უფრო სანერვიულო დავრჩეთ. ქართულ მსმენელის წინ გამოსვლა თუ საზღვარგარეთ? აი, მსმენელი რო შეედაროთ ენერგეტიულად, შეგძნებით. რა თქმა უნდა, აქ. სწორი პასუხი არის ნამდვილად. არა, იმიტომ რომ ჩვენ თქვა უცხოელ მაყურებელს პატივს არ ვცემთ და აი ეს ნამდვილად ასე არის. აი, უბრალოდ ასეთი ენერგეტიკა, ნაკლებად ასეთი ენერგეტიკა მსმენელიდან. როგორ თვით ვინ არის თქვენი მსმენელი? უცხოელზე არის უფრო თუ ქართველზე? ანუ ხო წინ გათვლილი გაქვს ვისი არის? პირველი ალბათ ქართველი. არა, მსმენელი. მე მგონია საყოველთაოდ მაგრამ მსმენელი. ეს ერთის მხრივარი პოპულარიზაცია ქართული მუსიკის, რა თქმა უნდა, საქართველოს გარეთ, რომ უფრო შევაყვაროთ და მოვასმენით ჩვენი ახალი ინტერპრეტაცია. ცებრ რომელსაც გვთავაზობს სექსტეტი, ხო? ქართველებისთვისაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ახლებურად დანახული
სიმღერებია, რომელსაც იცნობდნენ. და ეს მრავალხმიანობა ქართულ ხალხურში დევს ფანტასტიკურად. ვიტომეთ ეს გურული რო ავიღოთ, ხო? ეს სულები შიდასულები, რომელიც აი ამ სიმღერაში დავინახე და არაჩვენებული. იწერებოდა დისკი Bravo Records-ში მე მგონი გამზადებულია 14 სიმღერა როგორც მე ვიცი, ხო? და საერთოდ მინდა რომ ჩვენ ქართულ თუ არის მეცენატები, ხო? არის სპონსორები, მაგრამ მე მინდა რომ სპონსორები აღარ ვიხმაროთ, სიტყვა და გადავიდეთ მეცენატებზე, იმიტომ რომ მეცენატობა просто вот укетებს არამარტო პოპულარიზაციას, არამედ ბადებს ახალ და ახალ შემსრულებლებს და კულტურას ამდიდრებს. და დარწმუნებული ვარ, ეს ექსტეტი ძალიან დიდ ყურადღებას იმსახურებს თავის კულტურულ-გეური სიმღერით, ფანტასტიკურად ხმებში გაშლილი სიმღერებს. და დარწმუნებული ვარ, რომ ვინც დღეს ამ ეთერს უყურებს, ასევე ვინც კონცერტს დაესწრო და შემდგომ მეც ვაპირებ დაპატიჟებას ჩემი პარიზის კონცერტში, სან-ჟერმენის თეატრში. მადლობა. თქვენი სამომავლო გეგმები შეგიძლიათ რომ გაგვანდოთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ მაყურებელს გაუჩნდეს. ეს ბათუმის კონცერტის კადრები იყო, ხო? თუმცა თბილისშიც ველოდებით კონცერტს. ეხლა შემოდგომის თბილისის ფესტივალის ფარგლებში ჯანსუღ კარხიძის ცენტრში გვაქვს კონცერტი 17 ოქტომბერს. სადაც სხვა ამ ტიპის ჯგუფებთან ერთად გამოვალთ და რა ვიცი ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს ამ კონცერტთან დაკავშირებით. საკმაოდ საინტერესო ფესტივალია, რეპერტუარით იყო მათ ჩვენთან კახიძე სტუმრად მოგვიყვა ამ ფესტივალზე და ძალიან კარგ და ღირსშესანიშნავ ფესტივალში იღებთ მონაწილეობას. თქვენი კონცერტი როდის იქნება კონკრეტულად ფესტივალის ფარგლებში? 17 ოქტომბერს. 17 ოქტომბერს. რაც შეეხება იმ 14 სიმღერას, რომელიც შევა დისკში, საინტერესოა რომელი 14-ი შეარჩიეთ? Ну 14-ებს ალბათ ვერ გვეტყვით, მაგრამ გეტყვით რამოდენიმე კომპოზიციას ქართულ კომპოზიციებისგან შედგება ეს დისკი და მაგალითად ის კომპოზიცია რომელიც შემოგთავაზეთ გია ყანჩელის არაჩვეულებრივი თემა მულტფილმიდან ჯადოსნური კვერცხი არის ასევე ალექსანდრე ბასილაიას წვიმად გადავიქეცი ამ დისკში ესეც აბსოლუტურად ყველაფერი ჩვენი ინტერპრეტაციით არის. არის აჩკო გულიდანის მწვანე ოთახის ნაზიმისები, ასე ქვია ამ სიმღერას. და კიდევ მრავალი სხვადასხვა კომპოზიცია და არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მინდა ვთქვა, არის ბატონი დათო ევგენიძის რომანსერო, ისიც ჩვენეული ინტერპრეტაციით, რომელსაც დღესაც შემოგთავაზებთ. დავუდებით მოუწევთ. იქნება ჩვენი ხრიდან სიურპრიზი ბატონი. ჩვენ თვითონ დაყოლილი სიმღერა. დიდი მადლობა. მე მგონი დრო რომ მოვისმენთ ძალიან მინდა ექსპერიმენტის დრო. ექსპერიმენტისული მოგსმენთ. მეციამულების მოვისმენთ თქვენ შესრულებაში. წარმატებას კი ძალიან და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ესე გაგვილამაზეთ დღევანდელი. კარგი დასახელები ჩვენი სტუმრები როცა ახალი ივენტები გიქნებოთ. დიდი მადლობა. ხო, დიდი მადლობა. სიკი სანამ სიმღერას დავიწყებდეთ, მინდა ჩვენს მაყურებელს ვუთხრა რომ ქართული სექსტეტი The Georgian Sextet ეს უბრალოდ გავიხურეთ. ამ ხმასაც სერიოზულ ლაპარაკი არ შეუძლია და ჩვენ მაყურებელს კიდე ხშირად გაიგებთ ამ სახელს, ძალიან ბევრჯერ გაახალებს ქართულს და უცხოელ მაყურებლებს, ასე რომ სიამონებით მოგესმენთ ჩემს სიმღერას თქვენ შესრულებაში. ნახოთ. Зрецил там твери анца Roman Sam.
გაცნება შეგრძნება გაქროოს ეს სიმღერა ინტერპრეტაციისთვის. უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის. არა ჩვეულებრივი იყო, გავგიხსნით. მუსიკა საოცარია ჩვენთვის და სიამოვნებით ვასრულებთ. დათო, ერთი სიტყვით მითხარი, რა შეგრძნება რო ისმე და ეგეც რამეს, ეგეთ არ ჩვენ. მე მაგისთვის ვცხოვრობ, გესმის მუსიკის გარეშე არ ვარსებობ. აი ის წამიც როცა მუსიკით არა ვარ დაკავებული, მაინც მუსიკა ვარ თავიდან. შენ აწარმოებს რო ისმენ, ეს არის თავიდან დაბადება ყოველი შესრულების დროს. ასე რომ უღრმესი მადლობა. ეს კიდევ ერთხელ დავიბადეთ ხოლმე. კიდევ ერთხელ და ჩვენ თავს უსურებთ რომ ხშირად ვიყოთ განებულებული ესეთი სტუმრები. მე ვარ speechless, ვერაფერს ვერ ვთქვი. მაშინ მოდი შევისვენოთ, ცოტა ხნით დაბრუნდები. დიდი მადლობა მოგწონდა. ჩვენი მაყურებელიც იგივე ემოციებით არის დარწმუნებული ვარ.